ერთად დავამარცხოთ კიბო. Პროექტის ოჯახის ექიმთა ცოდნის გაუმჯობესება ონკოლოგიის საკითხებზე ფარგლებში იწყება ინტენსიური ტრენინგები ოჯახის სოფლის სამედიცინო პერსონალისთვის კიბოს პრევენციისა და ადრეული დიაგნოსტიკის თემაზე. ჯანმრთელობის მსოფლიო ორგანიზაციის მონაცემებით, სოფლიოს მასშტაბით ონკოლოგიური დაავადებები მოსახლეობის ავადობისა და სიკვდილიანობის მიზეზთა შორის ერთ-ერთ წამყვან ადგილზეა და ეს მაჩვენებელი ყოველწლიურად იზრდება. საქართველოს დაავადებათა კონტროლისა და საზოგადოებრივი ჯანდაცვის ეროვნული ცენტრის მონაცემებით 2015 წელს საქართველოში გამოვლინდა კიბოს 9000-მდე ახალი შემთხვევა. კიბოსთან ბრძოლის ეფექტურ მიდგომას წარმოადგენს პრევენცია და ადრეული გამოვლენა, რაც გულისხმობს ამ პროცესში პირველადი ჯანდაცვის პროფესიონალთა აქტიურ ჩართულობას და მოსახლეობის განათლებას ჯანსაღი ცხოვრების წესისა და კიბოს ადრეული გამოვლენის შესახებ. Სწორედ ამ მიდგომას ეფუძნება პროექტი ოჯახის ექიმთა ცოდნის გაუმჯობესება ონკოლოგიის საკითხებზე, რომელსაც ერთობლივად ახორციელებენ ჩეხეთის რესპუბლიკის კარიტასი საქართველოში, ონკოპრევენციის ცენტრი და აიპ საინფორმაციო ცენტრი თანადგომა, საქართველოს შრომის, ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროსა და ჩეხეთის განვითარების სააგენტო შორის გაფორმებული ურთიერთგაგების მემორანდუმის ფარგლებში. პროექტით გათვალისწინებული ტრენინგის კურსი მიზნად ისახავს პირველადი ჯანდაცვის რგოლის მუშაკთა როლის გაძლიერებას კიბოს პრევენციისა და ადრეული გამოვლენის ღონისძიებებში. ტრენინგზე განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა პირველად ჯანდაცვაში ონკოლოგიური სიფხიზლის მნიშვნელობას. პროექტი ასევე მოიცავს კიბოსთან დაკავშირებული სტიგმის დაძლევის მიზნით კიბოს პრევენციასა და ადრეული გამოვლენის შესახებ მოსახლეობის საგანმანათლებლო საქმიანობას. ზემოთ აღნიშნული პროექტის ფარგლებში ადგილობრივ თვითმმართველობასთან თანამშრომლობით სტალინჯიხის ხდომათა დარბაზში დაიწყო ტრენინგის პირველი ციკლი სოფლის პირველადი ჯანდაცვის პროფესიონალებისთვის, რომელსაც უძღვებოდნენ ონკოპრევენციის ცენტრის ონკოლოგები რემა ღვამიჩავა და იოსებ აბესაძე. მათ ისაუბრეს ონკოლოგიური დაავადებების კიბოს სკრინინგის სახელმწიფო პროგრამაში მოსახლეობის დროულ ჩართულობასა და მკურნალობის მეთოდებზე. ტრენინგს ესწრებოდნენ საზოგადოებრივი ჯანდაცვის წარმომადგენლები. შემდგომ ეტაპზე მოწვეულნი არიან ჩეხი ექსპერტები ონკოლოგი ლუბომირ სკოპალი და ოჯახის ექიმი მარია სკოპალოვა, რომლებიც ქართველ ექსპერტებთან ერთად შეხვედრის მონაწილეებს გაუზიარებენ ჩეხურ გამოცდილებას ონკოლოგიის სფეროში და ისაუბრებენ ყველაზე გავრცელებულ ონკოლოგიურ დაავადებებსა და მკურნალობის მეთოდებზე. ტრენინგი სამეტაპიანია და დასრულდება რეაბილიტაციისა და პალიატიური მზრუნველობის საკითხებით. წელს მსგავსი სახის ტრენინგები პირველადი ჯანდაცვის პროფესიონალებისთვის ჩატარდება თბილისში, სამეგრელო, ზემო სვანეთსა და გურიაში. თბილისის მოსახლეობისთვის სკრინინგის პროგრამას აფინანსებს თბილისის მერია და საქართველოს მოსახლეობისთვის ცოტა მოგვიანებით ჩაერთო უკვე ეს, რა ქვია, ცენტრალური ბიუჯეტი მთელი საქართველოსთვის და საქართველოს მოსახლეობისთვის ამას აფინანსებს უკვე ცენტრალური ბიუჯეტი და მისი შემსყიდველი არის, ანუ განმახორციელებელი პროგრამის არის ეროვნული სკრინინგ ცენტრი, ხოლო შემსყიდველი, ანუ ზაკაშჩიკი არის CDC, დაავადებათა კონტროლის ცენტრი. ჩვენ გუშინ ვთქვით, თქვენი აღმოჩენილი, თქვენი გადარჩენილი არის. რამდენი ადამიანი ხალხ კიბოსგან გადარჩენილი. ინდიკატორი არის ესა. თქვენი აქტიური დამოკიდებულება, თქვენი მიდგომის საკითხისადმი. ეს არის თქვენი მაჩვენებელი. 2 და 3 აპრილს ქალაქ წალენჯიხაში ჩატარდა ტრენინგი. ტრენინგში მონაწილეობას ღებულობდნენ სოფლის ექიმები და ტრენინგის ძირითადი თემა იყო ონკოლოგიურ დაავადებათა პროფილაქტიკა და ადრეული დიაგნოსტიკა. ტრენინგის ძირითადი მომხსენებელი იყო ონკოლოგიის ცენტრიდან პროფესორი აბესაძე. სოფლის ექიმებისთვის განსაკუთრებით პროდუქტიული იყო ეს ტრენინგი იქიდან გამომდინარე, რომ გამოიკვეთა მათი როლი ამ დაავადების პროფილაქტიკაში და მკურნალობაში. დადგინდა ის, რომ ამ ყოფი პირველად მიმართავს სოფლის ექიმს და ძალიან კარგი იქნება, თუ სოფლის ექიმი იქნება იმ დონემდე მომზადებული, რომ პირველად დაისმევა დიაგნოზი ადრეულ სტადიაში, რადგან მკურნალობა და პროფილაქტიკა ადრეულ სტადიაში ბევრად უფრო შედეგის მომცემია, ვიდრე დაგვიანებული შემთხვევები. ასევე მკურნალობა და პროფილაქტიკა ბევრად უფრო იაფიშდება ადრეულ სტადიებში, უკვე ვიდრე დაგვიანებულ შემთხვევებში. აქედან გამომდინარე, ჩვენ ძალიან კმაყოფილები ვართ ამ ტრენინგით.
მივესალმებით ასეთ ტრენინგებს შემდგომ ეტაპებზეც და მადლობას უხდით ამ ტრენინგის ორგანიზატორებს. დღეს მიმდინარეობს ტრენინგი ონკოდაავადებებზე. ძალიან აუცილებელს წარმოადგენს ეს სოფლის ქსელისთვის. სამედიცინო ქსელი დღეს მობილიზირებულია. ეს არის უწყვეტი სამედიცინო განათლების გაგრძელება. ძალიან კმაყოფილები ვართ, იმიტომ ძალიან ბევრი ახალი ითქვა მოსახლეობისთვისაც აუცილებელია, იმიტომ პირველი შეხება ავამტყოფს აქ პირველად ჯანდაცვასთან და შემდეგ ააკეთებთ მიმართულებას. დღეს წალენჯიხის მუნიციპალიტეტის საკრებულოში დაიწყეთ ტრენინგები ოჯახის და სოფლის ექიმებისათვის ონკოლოგიის საკითხებზე. აღნიშნული ტრენინგები მიმდინარეობს ჯანდაცვის სამინისტროსა და ჩეხეთის განვითარების სააგენტოს შორის გაფორმებული ურთიერთგაგების მემორანდუმის ფარგლებში. მისი განმახორციელებლები გახლავთ ჩეხეთის რესპუბლიკის კარიტასი, საქართველოში და ონკოპრევენციის ცენტრი. ტრენინგი მიზნად ისახავს პირველად ჯანდაცვის სკოლის წარმომადგენელთა ჩართვას, მათ გააქტიურებას კიბოს პრევენციასა და ადრეული დიაგნოსტიკის ღონისძიებებში. პროექტი ასევე ითვალისწინებს მოსახლეობის ინფორმირებას, მოსახლეობის განათლებას კიბოს პრევენციასა და ადრეულ დიაგნოსტიკაზე. აღნიშნული პროექტის ფარგლებში მსგავსი ტრენინგები წელს ჩატარდება მთელ სამეგრელო ზემოსვანეთში, ასევე გურიასა და თბილისში. საყოველთაო ცნობილია, რომ საქართველოში ისევე როგორც მთელ მსოფლიოში ონკოლოგიური დაავადებები და ონკოლოგიური პაციენტები სერიოზულ პრობლემას წარმოადგენენ და სერიოზულ პრობლემას უქმნის როგორც ოჯახებს, ისე სახელმწიფოს და ისე ქვეყნის ბიუჯეტს შესაბამისად. ამ დაავადების წინააღმდეგ მიმართული აქტივობები ძალიან მნიშვნელოვანია. ამ აქტივობებიდან ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი არის კიბოს პრევენცია და ადრეული დიაგნოსტიკა, კერძოდ სკრინინგული აქტივობა, რომელიც სახელმწიფო პროგრამის სახით არსებობს საქართველოში. სახელმწიფო ფულს იხდის იმისათვის, რომ მოსახლეობას ადრეულ ეტაპზე დაუდგინდეს კიბოს დიაგნოზი, თუ მას ეს დაავადება დაემართა, როდესაც შესაძლებელია დაავადების ეფექტური მკურნალობა და ეს ადამიანები ჯანმრთელები იქნებიან და საზოგადოებრივად აქტიურები. ამაში დიდი წილი არის პირველადი ჯანდაცვის ექიმების, ოჯახის ექიმების, სოფლის ექიმების. შესაბამისად ჩვენ მათგან მოვითხოვთ, რომ ისინი აქტიურად იყვნენ ჩართულები კიბოს სკრინინგისა და ადრეული დიაგნოსტიკის პროგრამაში, ისევე როგორც პალიატიური მზრუნველობის პროგრამებში. თუმცა ჩვენი აზრით მხოლოდ მოთხოვნა არ არის საკმარისი, აუცილებელია მათ ქონდეთ შესაბამისი ცოდნა და უნარჩვევები. სწორედ ამ ცოდნისა და უნარჩვევების შეძენისა და გაღრმავებისკენ არის ეს პროგრამა მიმართული. ჯერჯერობით სამწუხაროდ ჩვენ მხოლოდ შაშან ზუგდიდის რაიონი მოვიცავით, წელს მოვიცავთ უკვე მთელს სამეგრელოსა და ზემოსვანეთის რეგიონს და ასევე გურიის რეგიონს. ჩვენ იმედი გვაქვს, რომ ეს პროგრამა გავრცელდება მთელი საქართველოს მასშტაბით და ამ იმედს გვაძლევს საერთაშორისო ორგანიზაციის, ჩვენი დონორის, ასე ვთქვათ, დაპირებები, ისევე როგორც ჩვენი წამყვანი ინსტიტუციის, ჯანდაცვის სამინისტროს დაინტერესება ამ მიმართულებით. ჯანდაცვის სამინისტრო აქტიურ მხარდაჭერას გამოხატავს ამ პროგრამისთან მიმართებაში და ეს გამოიხატება მათი ჩართულობითაც, აქტივობითაც და ყველა იმ შესაძლო გვერდში დგომით, რითიც ჯანდაცვის სამინისტრო გვეხმარება ამ პროგრამის წარმატებით განვითარებაში და განხორციელებაში. შესაბამისად, ჩვენ დიდი იმედი გვაქვს, რომ საქართველოს სამედიცინო სისტემა უახლოეს მომავალში მზად იქნება იმისთვის, რომ გაუმჯობესდეს ონკოდაავადებათა დიაგნოსტიკა, ადრეული დიაგნოსტიკა, დაავადებათა ადრეული გამოვლენა, რაც საშუალებას მოგვცემს მივახციოთ იმ სანუკვარ მიზანს, რომ შემცირდეს ონკოლოგიური დაავადებების სიკვდილობა საქართველოში და შესაბამისად ქართველი ხალხი შედარებით დაცული იყოს ამ დაავადებისგან. Good afternoon. My name is Albert Chido.
მოგესალმებით, მე გახლავართ ალბერტ შიდო, წარმოვადგენ საქართველოში ჩეხეთის რესპუბლიკის საელჩოს განვითარების პროგრამების ატაშეს. მოხარული ვარ, ვთქვათ, ვისაუბრო იმ თემაზე, რომ ჩეხეთის განვითარების სააგენტო საქართველოში რამდენიმე პროექტს აფინანსებს ჯანდაცვის სექტორში. ერთ-ერთი პროექტი გახლავთ ოჯახის და სოფლის ექიმების ტრენინგთან დაკავშირებული, აი ზუსტად ეს ღონისძიება მიმდინარეობს ამჟამად წალენჯიხაში. ასევე მეორე პროექტი გახლავთ სკრინინგის ცენტრის დაფუძნება ზუგდიდში. ამ მიმართულებით მუშაობთ, ჩვენ ვაპირებთ ვთქვათ კონკრეტული შენობის აშენებას და შემდგომ აი ამ ცენტრის დაფუძნებას და სკრინინგის პროგრამის ამოქმედებას ზუგდიდში. სხვა ასევე არსებობს რამდენიმე პროექტი, რომელსაც აფინანსებს ჩეხეთის განვითარების სააგენტო ჯანდაცვის სექტორში. ერთ-ერთი მათგანი გახლავთ დაკავშირებული ლეიკემიის საკითხთან. ამ პროექტის ფარგლებში შესყიდული არის საჭირო აღჭურვილობა და ხდება პერსონალის, ჯანდაცვის სამედიცინო პერსონალის გადამზადება, რომელიც შეძლებს ხარისხიანი სერვისი მიაწოდოს ლეიკემით დაავადებულ პირებს.